ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ბათუმის მერიას სამშენებლო ნებართვების გაცემის მექანიზმს უწუნებს. რევაზ ხარაძის განცხადებით, ქალაქში მრავლადაა უკანონო მშენებლობები, რომლებიც მაღალ ჩინოსნების მფარველობით მიმდინარეობს და პროცესს არავინ აკონტროლებს. ბრალსდებს ბათუმის საკრებულოსაც, სიის მეორე ნომერი წარმომადგენლობით ორგანოს კორუფციულ გარიგებებში ადანაშაულებს. ბრალდების ადრესატ უწყებაში საპასუხო კომენტარი ჯერჯერობით არ გაკეთებულა. Tumelebs an unda airchion sakrebulo, romelis qavdat mat, da iqo kartuli otsnebis sakrebulo, an unda airchion sakrebulo da an unda airchion adamianebi, romlebits ertkhel da samdamot am khalakshi gaatareben stor politikas.